Sagonchi do sagonchi. Sa informatsio sa agento ifotskhidan jurnalisti Georgi Jovanadze gatsutsot atlantsos. Bodish gikhtet kide ertkhero chota guyan mogvitsia tkveni shetsoxeba. Tu shegidzilat mogvitsiat ofitsialu kommentari imis shesakheb rom rogorc itsit sofel rokhshi dges Global TV's memontaje teknikosebi mushaobne. Sadats daamontajes ojakhebshi sateliturit tepshebi ukve shua dges mosakhleoba dges meore nakhvarshi mosakhleoba itkhovda mis demontaj igive memontajebiskan. Ori tsia miaqopro rayonis teritoriaz dges saetut. Da zogi mizes idzakhis ro sotsialur dakhmarebas moukhsnian gamgeobis mkhridan zetsola iqo da ase shemdeg. Ras gvetsvet amastan dakavshiret. Ori tsia. Ori tsia. Da mzgavs fakts aradastureb tkenu esete arqopila. Ori tsia dges rayonis teritoriaze arqopilvar saetut. Am mankanavas. აკვირემას დამატყავენ ხანავ და ვიყავ პროფილაქტიკაში არ ვიცი საერთოდ რა ხდება. არ ინფორმაციაც ამის თაობაზე არ აქვს. არ ვიცი ვერ გეტყვი ვერაფერს. და ამბობდნენ რომ სოციალურ დახმარებას მოუხსნიდნენ მოსახლეებს. არ ვიცი ვერ გეტყვი. დღეს არ ყოფილიხარ თუთლე? არ ვიყავი დღეს რაიონის ტერიტორიაზე, ვიყავი ქუთაში პროფილაქტიკაში. ვაკეთებდი მანქანა. რო დღეს სადაც დაამონტაჟეს უკვე შუა დღეს დემონტაჟი თხოვენ. და სახელებენ გამგეობის მხრიდან ზეწოლას და სოციალურ დახმარებების მოხსნას. არავით არის მაგნაერი შეფსახებ მე ამსმენი არ ვიცი ვერ გეტყვი. მადლობთ ხოდიშკეთზე შეწოხებისთვის.